Batumși care vaci ese bișeițul la matvis visa suvenire bisoavile bis da hilbos neulis gari doua surt quadratul metrze hutilari unde gada i hadon. Sa este da i gzalar zis horci stevzi se da sa conditrona zarmiz ghiaci scoș gari doa. Ese bi batumisa grebulum șei mușava. Პირველი იმისიდან ბათუმის საკრებულო დადგენილების საფუძველზე ბათუმში გარევაჭრობის წესები განისაზღვრა. ქუჩაში ყვავილებისა და სუვენირების გაყიდვისთვის გარემოვაჭრის დაკავებულ 1 კვადრატულ მეტრზე თვეში 5 ლარის გადახდა მოუწევს. იგივე ტარიფი მოქმედებს ხილბოსნეულისა და ნაყინის შემთხვევაშიც. ბათუმის საკრებულოს წევრი ქრისტიან დემოკრატი ვაჟა ვერულიძე აცხადებს, რომ ტარიფების დაწესების მიზანი გარემოვაჭრეების დაჯარიმებისგან დაცვა იყო. Შემოხედამ ხარის დაჭერის მიზეზი გახლავთ ის, რომ დასრულებული იყო ზედამხედველობის სამსახურის მიერ ამოდენების დაჯარიმება და დაწიუკება, რომელიც დიდი ხანია გრძელდება, თქვენ მოიხსენებათ დასრულეთ უსაფრთხო ჯარიმდება ეს ადამიანები. Მიმაჩნია, რომ ამ ეტაპზე წარმოდგენილი ფასები ზომიერია. Საერთო დაიკრძალა რძის, ხორცის, თევზის, საკონდიტრო ნაწარმისა და პურ პროდუქტების ქუჩაში გაყიდვა. ის თუ რა პროდუქტით შეიძლება გარევაჭრობა, საკრებულოს თავმჯდომარის ბრძანებით რეგულირდება. აღნიშნული დადგენილება არ ეხება ბათუმის ბულვარს. მერიის ეკონომიკური პოლიტიკის სამსახურის ხელმძღვანელის მოადგილის ტიტე აროშიძის თქმით, ბათუმის ბულვარი ტურისტული ზონაა და საკრებულოს არ ექვემდებარება. Ჩვენ განსაზღვრეთ ქალაქის ტერიტორია, ანუ ზღვისპირას განსაზღვრეთ გარევაჭრობას, თუ კი ესეთი არის ბულვარის ადმინისტრაცია, ხოლო სხვა დანარჩენ ტერიტორიაზე, ქალაქის ტერიტორიაზე განსაზღვრეს ქალაქ ბათუმის მერია. Გარევაჭრობის მსურველმა ადამიანებმა ვაჭრობის ნებართვისთვის წერილობით უნდა მიმართონ ბათუმის მერიას. გარემოვაჭრეებს საკრებულოს ამ დადგენილებასთან დაკავშირებით არაერთგვაროვანი დამოკიდებულება აქვთ. ჩიდახომ არ მოდის რამე. Sărși agați de gămânăhoț, ce mă uitam de găcătă, zvirea colaferi, magazie și pasebi mi dizevit, țamali, erți, țamali, mă mișdeba, șacriani calim caus, ce și agați să ozdați, ormozdați manete. Să-i da, da, cum să-i da, mă uitam. Nu am hrevar, i cost gare, va ce bază, da, și vele i cost. Cada să hadi, i cost hutilari, da, da, uci de să cada vești. Tarifii ormăgdeba matvis, visat savaçro parduli aqs, tumca vaja verulidze ar gamoricxavs, rom garemovaçreebis protestis shemtkhovashi tarifebma sheidzleba daitzios.